მასწავლებლად სასერტიფიკაციო გამოცდა ფიზიკაში 2026 წელი ამოცანა ნომერი 25. უძრავი ელექტრონი აჩქარდა ელექტრულ ველში და შეიჭრა ერთგვაროვან მაგნიტურ ველში ინდუქციის ვექტორის მართობულადო, განსაზღვრეთ მოცემული გრაფიკები და რომელიც შეესაბამება ერთგვაროვან მაგნიტურ ველში წრეწირზე მოძრავი ელექტრონის ბრუნვის რადიუსის დამოკიდებულებას ამაჩქარებელ ძაბვაზე. ჩვენი მიზანიანი განსაზღვროთ რადიუსის დამოკიდებულება ძაბვაზე როგორი სახე აქვს. და მოდით ახლა განვიხილოთ ამოცანა. ჩვენ გვეუბნებიან, რომ ველი მუდმივი არისო, ველი რადგანაც B მუდმივი არის, ერთგვაროვანი არის, უბრალოდ რაც ნიშნავს იმას, რომ ველი სივრცის ნებისმიერ წერტილში როგორც მიმართულების, ასევე სიდიდით ერთმანეთის ტოლი არის და სწორედ ეს ერთგვაროვანი იწვევს, რომ როდესაც ვაწილაკი მოიქცება აი ამ ასეთი სახის ველში, ის იწყებს წერტილის რკალზე მოძრაობას. და ახლა შევხედოთ ამ წერტილის რკალს. განვიხილოთ მაგალითად აი ეს წერტილი. აი ამ წერტილში სიჩქარე არის რაღაც ვესტოლი, ხო? ხების გასწვრივარი, ამ წრეწირის რკალის რადიუსის ხების გასწვრივარის მიმართული. ამ წრეწირის რკალის ხების გასწვრივ, ხო? ამასთან გვეუბნებიან, რომ ველიო, B-ველიო მართობული არისო ამ ჩვენი სიჩქარის. ესე იგი, ეს ჩვენი B-ველი ყოფილა დაფის სიბრტყეში, აი ეს ნიშანი სწორედ ამას მიუთითებს. და ახლა ამ წერტილზე რომ მოძრაობს, რა იძულებს ამ ჩვენს დამხტულ ნაწილაკს რომ იმოძრაობს? მაგნიტური ველის მხრიდან მოქმედი ძალა, ხო? ლორენცის ძალა, F ლორენცის ძალა ამ ჩვენს სხეულს ანიჭებს ცენტრისკენულ აჩქარებას, რომელიც მიმართული არის წრეწირის ცენტრისკენ და ნიუტონის მეორე კანონიდან გამომდინარე, ლორენცის ძალა ტოლი უნდა იყოს მასისა და აჩქარების ნამრავლის. ოღონდ ამ შემთხვევაში აჩქარების როლში ჩვენ გვაქვს A ცენტრისკენული, ხო? მაგრამ მეორე მხრივ ლორენცის ძალა ტოლი არის, საუბარია ელექტრონზე, Q ელექტრონი, Q V BC და კიდე გვჭირდება სინუს ალფა, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ სიჩქარე V და მაგნიტური ველის მიმართულება ვითხრეს რომ ურთიერთმართობულ სიბრტყეში არიან, V-სა და B შორის კუთხე არის 90 გრადუსი, შესაბამისად სინუს ალფა 1-ის ტოლია და მოდით ეს გავითვალისწინოთ. და აქედან რა გამოგდის ჩვენ? აქედან ჩვენ გამოგდის, რომ მეორე მხრივ თუ გავითვალისწინებთ, რომ ცენტრისკენული აჩქარება ტოლი არის V კვადრატი შეფარდებული რადიუსთან. ეს ტოლი იქნება Q ელექტრონის VBC, აქედან VB-ში შემოკვეცება და ჩვენ ვიღებთ, რომ R ტოლი ყოფილა, ის ტოლი ყოფილა, შევხედოთ ახლა ჩვენ ამას, ხო, MV შეფარდებული Q ელექტრონის B, ხო? ასეთი გამოსახულების. ხო, ახლა ელექტრონის მასა მოხდი და მაგნიტური ველი მოცემული სიდიდეებია, მაგრამ V როგორ იქცევა, იქ მაგაქვს ახლა გასაკვირი. V-ს ყოფაქცევა თუ ჩვენ გამოვარკვიეთ, მაშინ R-ის ყოფაქცევასაც გამოვარკვევთ, ხო? ამისთვის მოდით ასე მოვიქცეთ. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ძაბვა უნდა რამდენიმე ძაბვასთან უნდა დავაკავშიროთ ჩვენი რადიუსი. ამისთვის მოდი გავიხსენოთ, რომ ეს ჩვენი მუშაობა, რაც ამ ჩვენმა ლორენცის ძალამ შეასრულა მუშაობა. რაში დაიხარჯებოდა? დაიხარჯა მხოლოდ კინეტიკური ენერგიის ცვლილებაში და ჩვენ გვითხრეს, რომ თავიდან უძრავი იყო, ანუ კინეტიკური ენერგიის სხვაობაში საწესი კინეტიკური ენერგიის გათვალისწინება აღარ მოგვიწევს. ამიტომ ეს პირდაპირ ტოლი იქნება mv კვადრატ ნახევრის. მაგრამ მეორე მხრივ თუ გავითვალისწინეთ, რომ ძაბვა განიმარტება როგორც ელექტრული ველის მიერ ერთეულოვან მუხტზე შესრულებული მუშაობა, აქედან ვიღებთ ჩვენ, რომ A თავის მხრივ ტოლი არის Q, ჩვენ შემთხვევაში ელექტრონზეა საუბარი, ელექტრონის მუხტზე, Q ელექტრონისა გამრავლებული ძაბვაზე. ანუ mv კვადრატი ტოლი ყოფილა, აი ამ მუშაობის, აი აქაც გვიწერია, რომლის თავის მხრივ ტოლია აი ამ გამოსახულების, ხო? ესე იგი შევდავწეროთ ეს უდრის QE უსი, საიდანაც მოდით V განსაზღვროთ, V-ს თუ განსაზღვრავთ, ესე იგი V კვადრატი ტოლი იქნება 2QEU შეფარდებული რასთან M-თან, ხო? კი ბატონო, M-თან და აქედან V-თვის მივიღებთ, რომ V ტოლი ყოფილა კვადრატული ფესი 2QEU შეფარდებული M-თან. და მოდით ავდგეთ და ეს V შევიტანოთ აი აქ. ესე იგი ჩვენ მივიღებთ შემდეგ გამოსახულებას აქედან, რომ R ტოლი არის M-ი შეფარდებული Q ელექტრონისა B-ზე და V-ს მაგივრად აი ეს შევიტანოთ, გვექნება ფესვი 2QEU შეფარდებული M-თან. მოდით ეს გადავწეროთ შემდეგი საფრთხე. ახლა ჩვენ ეს ტოლი იქნება M-ი შეფარდებული QE-B-სთან, კვადრატული ფესვი 2QE შეფარდებული
მასაზე და კიდე მრავლდება ეს ფესვი უზე, ხო? ეხლა მასა, მუხტი, ველი, აქაც მუხტი და მასა, ყველა ფესვი უსწი მდგომი სიდიდეები მოცემული სიდიდეები არის. ანუ ეს ფლიანი მოდით აღვნიშნოთ რაღაც ალფათი, მუდმივი არის ეს თანა, ხო? ესე იგი ერი ტოლი ყოფილა რაღაც ალფაჯერ ფესვი უსი, ხო? ანუ გამოგდის, რომ ერი პროპორციული არის ფესვი უსი და აი ამ ფესვიუს გრაფიკი უნდა ვეძიოთ ახლა ჩვენ. ნუ ფესვიუს გრაფიკი რას გვეუბნება? თავიდან უნდა სწრაფად იზრდებოდეს და შემდეგ ეს ფესვი განაპირობებს იმას, რომ შემდეგ უნდა მცირდებოდეს უკვე. ანუ თავიდან სწრაფის და უნდა ქონდეს და შემდეგ უნდა მცირდებოდეს. ნუ პარაბოლას უნდა გავდეს ამოტრიალებულ შტოების ქვემოთ. თუმცა თად პარაბოლა არ არის, ფესვიუს გრაფიკს ვეძებთ. ბუნებრივი ეს არ იქნება სწორი, არც ეს არ არის. ნუ თავიდან უნდა იყოს 0, ძაბვა როცა არ აქვს რადიუსიც 0-ია, 0-დან უნდა იწყებოდეს. ეს კი 0-დან იწყება, მაგრამ წფივია და ეში რაც შეეხება პირიქით თავიდან ნელა იზრდება და შემდეგ სწრაფად. აქ კიდე პირიქით უნდა იყოს, ხო? ეს უფრო კვადრატულ დამოკიდებულებას აკავს. ნუ ესეც გამოირიცხა და ერთადერთი რაც გრჩება ეს პასუხი არის A.